დიდი ია და ნიკა ფეხზედგანან და აქვე მე დიდი მადლობა მინდა გადაუხადო თბილისის ვანო სარაჟიშვილის სახელობის სახელმწიფო კონსერვატორიის სტუდენტთა და გუნდს და მის ხელმძღვანელს მიშა ედიშერაშვილს. დიდი მადლობა. დავიწყოთ ნიკათი, რადგან ფეხზე იდექით ნიკამ. მე დავიწყებ გასაკვირი ალბათ დავიწყებ კაპელით, რომელიც იყო შესანიშნავი. ნამდვილად შესანიშნავი მსოფლიო კლასის შესრულებით. რატომ დავიწყე კაპელით? იმდენად ძლიერი კაპელა ედგა ეხა ნინოს უკან, რომ ნებისმიერი ძალიან სერიოზული მომღერალი შეიძლებოდა ამ ფონზე დაკარგულიყო. მე ვფიქრობ, რომ ნინო იყო ნამდვილი ლიდერი ამ შესრულების. ის იყო ცალკე გამოკვეთილი, თუმცა ჰარმონიული მრავალხმიანობასთან, რომელიც მართლა არაჩვეულებრივმა ჩემთვის მოულოდნელად ესეთმა არაჩვეულებრივმა კაპელამ აქ განახა. მე მგონია, რომ ეს გოგო არის სუპერ ნიჭიერი, მას აქვს ძალიან სერიოზული მომავალი, მას შეუძლია იყოს, თამამად შემიძლია ეს თქვა, მას შეუძლია იყოს იმ დიდი ქართველი საოპერო მომღერალი ქალების რიგში, რომლებიც ჩვენ დღეს ყავს და რომელიც ყველაზე მაგარი ქართული ბრენდია, თუ რამე გვაქვს დღეს ჩვენ საზღვარგარეთ გატანილი. ნინო არის უნიჭიერესი გოგო და მას უნდა დავეხმაროთ, რომ ის გახდეს ამ ძალიან მაგარი ქართველი ქალების ოჯახის წევრი. სრულფასოვანი წევრი და ასახელოს ისევე როგორც ზაზა ფაჩულიამ, რომლითაც დღევანდელი გადაცემა დავიწყეთ. სხვა შორის დაბოლოება აქაც იგივეა და იათი მთავრდება ეს გვარიც. ისევე როგორც ზაზა ფაჩულიამ, რა თქმა უნდა, ასევე ასახელოს საქართველოს. ნინო, ძალიან მაგარი გოგო ხარ, შენ გაქვს უნიკალურად საინტერესო თბილი და ძალიან ლამაზი და მომაჯადოებელი ხმა. ეს სიმღერა იყო ძალიან მაგრად შერჩეული, ეს შენი სიმღერაა ნამდვილად. მადლობა ამ სიამოვნებით. დიდი მადლობა ნიკას. ია, შენს ფეხზე იდეთ თუ შეიძლება. მოგესალმებით. ესე იგი, ნიკა ისეთი მოწყურებული იყო ჟიურის მაგიდას, რომ ნახე რამ ხელა ტექსტი დაარტყა. რაღა დავამატო ნინო. ღვთაებრივი ხმა გაქვს, ძალიან რთული სიმღერა აირჩიე შუბერტის ავე მარია, ძალიან ისეთი რამ არის, რომ მილიონჯერ გვაქვს მოსმენილი საუკეთესო შესრულებით, მაგრამ შენ გადასარევად გაართვი თავი. უძლიერესი კაპელა უკან, ნამდვილად იყო ანგელოსთა გუნდი მღეროდა და გალობდა დასი, ასე ვთქვათ. ულამაზესი ნიუანსებით, ძალიან ლამაზი ლირიული მონახაზით, ბრავო, შენ ნამდვილად იმსახურებ ფინალს და გამარჯვებას ნამდვილად იმსახურებ და მე დარწმუნებული ვარ, რომ ბებიას ლოცვა შენ დღეს დაგეხმარება. და სამეგრელო შეწევნაც. რა თქმა უნდა. დიდი მადლობა და ნანუ გაგვისმენთ. პირველ რიგში უნდა აღნიშნო, როგორ მაგრათაც ეს შოუ დაიწყო. ძალიან მაგრად დაიწყო, ეს შოუ დაიწყო ისე, როგორც ვერც ერთ არხზე ამ ქვეყანაში ვერც ერთი შოუ ვერ დაიწყება, რა ვქნა, ნუ ესეა. ესეა. და მიხარია, რომ ამის მონაწილე ვიყავი რაღაცნაირად, ახლადერ მაყურებელი, ეს გოგო არის იშვიათად კულტურულად შემსრულებელი, რაღაცნაირად, აი ძალიან ეფერება ბგერებს და ძალიან კულტურულად ასრულებს და ძალიან სხვანაირი გემოვნებიანი შემსრულებელია, რაც არის იშვიათი, განსაკუთრებით საოპერო ნაწილში და მე მგონია, რომ არ ვიცი როგორ დამთავრდება დღეს მისთვის ეს გადანიჭიერი და ეს შოუ და მე დარწმუნებული ვარ, რომ მაყურებელი ახლა ზის და შენ გიმესიჯებ. აი სწორად ვამბობო და აი შემეშალა. მაგრამ მე ზუსტად ვიცი, რომ შენ აუცილებლად დარჩები დიდ სცენაზე და ყველაზე მაგარი, რაც ამ პროექტმა გააკეთა, შენ გიპოვა. ეს არის ყველაზე მაგარი და მე დარწმუნებული ვარ, შენ ბევრჯერ გნახავ დიდ სცენაზე. დიდი მადლობა ჟიურის, მე მაყურებელს მიმართავ. დღეს არის ფინალი, დღეს ვირჩევთ გამარჯვებულს, უბრალოდ ირჩევთ თქვენ, თქვენი ზარებით და თუ თვლით, რომ ნინო უნდა გახდეს გამარჯვებული, ამისათვის უნდა აიღოთ მობილური ტელეფონები ყველა ქსელის აბონენტებმა და დაურეკოთ მას ნომერზე 093-333-12. და მხურვალი აპლოდისმენტებით გამოსილოთ ნინო ჭულაია!